მართლა ჰიპ-ჰოპ კულტურის რევოლუციას ვახდენთ. მაგას ვიძახი. არ მინდა მოსესთან ბეთლი. აი ბანი ხო ბანი არის რა, მაგრამ ხშირად ვეჭიდავებოდი ხო. მე სახლში უნდა ვიწვე, როგორც ჩემ ნებაზე, ჩემ გემოზე მინდა ისე გადავაკეთო. მოიცა, გვერდი გვერდო დავაყენო, ჩვენ ბანი და ტაჰა, ერთნაირი მაჩნებლობა, მოიცა, რომელია ტაჰა, ერთნაირი ძველი ძველი, მოიცა, რომელია ტაჰა, ერთნაირი ჩარხვის სტილი, მართლა რომელია ტაჰა, თვალი შენ არ გიხდება, უხდება სხვას, ეგ სათვალე შენ არ გიხდება, უხდება სხვას, ეგ ირგი შენ არ გიხდება, უხდება სხვას, მერე თურმე ეს იყვი ტაჰას ნაწილად და შლებში ნახე. ნახე რას უბერავენ ბიჭები. ესე იგი, ლაშამ დაგვიყენა ეს ახალი მიკროფონი, რომ აგრას დღეს ხალხის ხმა გადაწყვეტს გამარჯვებას. ამიტომ რო გავზომოთ თან ყველაზე ხმა მაღლა ვინ იყირებს, ამიტომ დავაყენებთ პირდაპირ არტისტების თავზე მიკროფონს. ყველას ხმას ვისმენთ. აი ესე სისტემზე გვექნება და ქეჯიც გაიზარდა. ასე რომ სამწუხაროდ პატივცემულ სტუმრებო, თქვენთვის ნაკლები სივრცე იქნება ნოლში. ვინც ვერ დაეტევით აქ, აი კიბეზე შეგიძლიათ დადგეთ. ან სადმე. და მაგიდებსაც აიღებენ და კიდე რაღაცებს და იქ შეგიძლიათ დადგეთ კიდე. ხო გისტორდებათ ეს ვლოგები. ხო და სასტავ გამოიწერეთ ახი უეჭველად რა. უეჭველად. Flow-ში იპატებოდნენ და მერე მუდამ წუხდნენ ამაზე. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩემპიონობა წასილამაზე. დაუშვი, დაწაუვისდე თავში და ვერ გავიგე ხმაურში, მე ვერაფერი რაც თქვი. კოსკა კამი შევაძინე პირველ რაუნდში და მიგიხლაო ანეკდოტი ჩამიხსოვე პანჩი. ჩემმა რატომ გააცინე ალბათ მოიგე არა, ალბათ იმიტომ წააგებ რომ ვერ მოიგე, მაგრამ საბატი მოიფანე გუგიმენი მოგიბარა და მაინც შარვალი კამარი გამოგეცალა. ყველა თადაში გავიცე იმდენ და გავახო პაუნდი. თოლის გასატანად ყველა მოვატოვე პაუნდი. შენ მოგიტან ჩემპიონის წოდება და პაუნდი. მე ვადეკებდეს მერე აღარ წამიგია რაუნდი. იცი გადაითელები მონოჰოლის ქაოსში. გამიფეთქებადი არის სანაუდი ახლოში. შეიძლება დარჩე ხოსა და გუარმა ეწოდება და ბრუტალურად ვიყავ თქვენ შეგეცით ბანდოში. ვიძულე რაიმერის გარეცხვა. გამიმართო აქ არის განგსტერი გარეცხვა. ორივესთან მეტი ჯეკპოტი ვიდამეცა და ისე მართლა დაჰასტა დისკის არ ჩაგეცვა. შეთვს. კომედია როცა ყველა ვერსი არის რეფერენსი ყველა კარგები ხარ გოსკა თქვენზე თესლი გამის ჯამუგის და გოსკას დაუდე და გამიაიღო დავანტებ სცენა წიწილები წავიყვანები და გავდე სცენას გავიარე იმერეთი უნდა გავსდე სცენა წამოვიჭო რეპერებში მასა back to back და tracks to deck და ბატუ ხება ბატუ გესმა კანდიკა გამორადებული მოგვიანი რეპერების სამადობით ყველა პრობლემა ხალხი როგორ უნდა დავდიოთ არ ვიცი იმიტომ რომ დავაპატარავეთ სივრცე რა და ფეიქია ძალიან დიდი რა წინა ვეძე მაგრამ ხორცე წაიკითხე ვერსი ისე მოგიგე სიცხე მქონდა 46 კარგად მახსოვს შენი სახე ხმამოცეს და არ დაეცი ჩემთან აზრი არ აქვს შენ მაგაცაც გადაეცი არის დასეჩე და არის ზეგნება გამინდა იჯვია მიწე ეგრე არის ეგება გამია მარტო ძამის უკან მარტო იყო თავიდან ჭირდა ხამია ავტოდის უნდა მარტო წერა არა სიტყვას აი გაფრინდა ია ჩემი ვოკალი რო გაგიგება მაინც დაკეთებ შეული იქნება თუ არ იქნება დაკეთებ და დაიდუზები მე ჯუარი და მე ჯუარი უნდა ჩავატარო გამიგარჩება ისე ისე დასთან ჩავექაიდილები და ყველაზე ჩემპიონი ჩემპიონებიდან სეზონს მოვიგებდი თქვენი მულები ჩორიდან და ყოველთვის ვარ ხოძე ჩემთან ვერდი თუ მოგინდა გამირამე ფერი ჩამიწოდიან და მოგიფასი შენთან იგუაფო მეილი და რა გვინდა მე შენ გადაცვა ამერიკასი მზე გაგერია კამარი კამარი რა გვინდა კამარი მომესასი ჩვენი ბიბი არის მშრალი და მე ვენდის სხვალი სამოსები მომასი ნინო ბატონო რა სიტყვი რეპერებზე რამას რეპერები არიან რეპერები. ორნი არიან და ორივე რეპერია. და ბეთზე ოთხი იქნებიან და ოთხივე რეპერი იქნებიან. კიდე რა გაინტერესებს? მეძინება. ამის სეზონი რა იქნება? ამის სეზონი კაი იქნება? ამის სეზონი, ანუ 16 რეპერი რო იქნება? იქ ხო იქნება 8 რეპერი წინ. მერე 8 რეპერი დაემატება და 16 იქნებიან. ანუ უფრო მეტი რეპერი იქნება. ეხლა ხო 4 რეპერია. მერე იქნება 16 რეპერი. და ორი რო ვარდებოდა რეპერი. ორი რო ვარდებოდა რეპერი, 4 გავარდება. გაიქ. აი ეს არის გენიალური კადრი. ახლა კიდე განათების პრობლემა. ბიჭო, ცუდი არ არის, პროსტა ჩრდილია უხეში რა. ჩართი აბა ყველა. Harsh. Okay. Ta-da! ეს 150-იანია, ოღონდ ბიქოლორია. აი, ეს არის ცხოვრება, ძმო, აი მე სივრცეს არ გვაძლევ, ან ობიექტივი, აი პროსტა ნახე, ობიექტივი და უფრო ერთად მიდევს. ანუ აი კარგი ბიჭო, კარგი. აი გააზრე და ეს კიდე რაღაც ტიკტოკერების რაღაც. არ გინდა საში გქონდეს? ტიკტოკერების აგრიმიო. ეს არის ნერვიული გიგა გოტენაძე. აა ვაფშე რო ნერვიული დედას გეფცებ. თოგო კოპალეიშვილს ჩვენ დიზაინერს უნდა ორი ინვაიტი და გიოს ვეძებ რომ ინვაიტები მიცეს რა მანერვიული. ბიჭო არტურას ახი გამოიწერე ძმაო ერთად ეს და კახა მშვიდობაძე არიან ორი ადამიანი ვინც კამერებზე და ვიდეოზე აკეთებენ კონტენტს და გამოიწერე ძმაო რა პონტია რა მე რომ კონტენტ კრეატორობა და ვიდეოს გადაღება გინდა ძმაო და ეხა ვინც მაგას ასაპორტებს იმათ დასაპორტება არ გინდათ და ეგრე არ არის რა. დედოქში ადრე იყო 8 რეპერი. ეხლა იქნება 16. ხო მაგაზე პასუხი? არა. 8 იყო ორჯერ 8 გამოვიდა 16. ერთ არ წახვიდე ძო 16 რეპერზე მაქვს საქმე. ახლა მე და ჯამაკა ავალთ და დავაყენებ მთავარ კამერას. შტატივიც წამიღო კაი იქნებოდა გარემო. აი არა უშ. ბიჭო, ჩემ განათების გვერდით უნდა დადგე შენ. რა აზრის ხარ რომ რა აზრის ხარ 16 ძალიან რეპერი შენ აი ამას კითხე ჭირდება 16 არ გინდა რომ მოვაცვა ბიჭო რა უნდა კითხო აა. სეზონში მიიღე მონაწილეობას? 2-2-ზე? არა. შანსი არ არის. რატო? არა და ბიჭო, იქ იქნებიან უყურე 8 ხო იყო ადრე. რატო და ტვინის ჭამა რა ამისთვის ძლივს მომემზადე. არა. ეს რა შემართება, რა ძლივს მომემზადე ბიჭო. მე რომ მოვისმინე შენი რეპეტიცია ძალიან ძესკობა. მე ვარ ჩემი თავის და ჩემი უცნაური ხასიათების, რთული ხასიათების ადამიანი. მე სახლში უნდა ვიწვე, როგორც ჩემ ნებაზე, ჩემ გემოზე მინდა ისე გადავაკეთო რაუნდები, ისე ვისწავლო. ერთ დღეს მომინდება დავლიო და არავინ დამაძალოსო ისწავლეო, ვიცი რომ ხვალ ვისწავლი უეჭველი. აქ კიდე მერე ერთ დღეს მოსავდი, მოსკამე უგნება რომ ასვა ვისწავლე, არ მისწორდება მოკლედ. ჩემი თავის ადამიანი. ჩემი თავის ადამიანი არა. ჩემი რთული ხასიათების მქონე ადამიანი. ლიზი არის ჩვენი სოცმედია მენეჯერი. ვინ დაგიშა მენეჯერად ზღვაში? მენეჯერი რო გავიცანი, მეუბნები რომ მეთქი იცი რომ რეპერებთან მოგიწევს მუშაობა და კიო მე მეოსებაო ქართული რეპიო და მეთქი კაი მე ცოტა ხანი მეთქი. მედმოს ჩავწეროთ? აჰა, მედმოსა. 18 რეპერი იყვნენ იდოქში, ანუ ყველა გოგან უნდა გავიშიტო. რო? გამარჯობა. ხო, შენ მზად ხარ, იმიტომ რომ რეპეტიციას უსმინებ უყურე და სეზონი რო იქნება მიიღებ მონაწილეობას? არ ვიცი, 2-2-ზე რამდენად მივიღებ, არ ვიცი. აი რაღაც მომენტი მაქვს რა, ფარკი თუ მქონდა, მაგ შემთხვევაში მივიღებ. თუ არა და დიდად არ მიზიდავს. გინდა დავიმგზავრდეთ შენ ამ ბეთლს რომ ნახავ ვიზუალ და მოისმენ, რამ გამიჩნდა? უეჭველი. ხო, ანუ მაყურებლის ხო უეჭველი და ვნახავ. უეჭველი, იმიტომ რომ მე აი საიდან რომ ჯერ ნუ სტუდიაში და აქაც, აი ძალიან დრესკობა. ეს პერფორმანსი ბევრად მაგარი იქნება ვიდრე PvP Flow შოუები რა. იმიტომ რომ ეს ვიზუალურადაც ძალიან მაგარი სანახაობაა რა. ბიჭო, არა, მაგარია მთლიანობაში, მაგრამ იცი რა არის, ანუ პასუხისმგებლობის კუთხით, ანუ თუ ისეთი ტიპი არ ყავს გვერდით რა, ვიზეც დარწმუნებული ხარ, რომ გაქაჩავს ყველაფერს რა. ახლა ბანიზე ბაზრობს. აი ბანი ხო ბანი არის რა, მაგრამ ხშირად ვეჭიდავებოდი ხოლმე, რომ იმოდი ეს ესე გავაკეთოთ რა. და ხშირად ანუ უთანხმოებაში მოდის ეს ყველაფერი და აი ქიმია არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენად გექნება რა. ხო და მაგიტო შეიძლება შევიკავო თავი, რომ აი ვიღაცას ვერ აი ჩემ ძმასთან ერთად შეიძლება გამოვიდე. თუ ჩემი ძმა მოინდომებს რომ გავიდეთ ერთად, შეიძლება ჩემ ძმასთან გამოვიდეთ. ასე რომ მიპოვეთ თქვენი ქიმია და მერე გამოვიდეთ PvP Flow-ზე 2-2-ზე ბეთვაზე. ეს არის ლუკა. ლუკა არის ძალიან კარგი ბიჭი. ლუკა! მოდი აქ. ლუკას ვეძახით ჭუკის. უბრალოდ არ ვიცით რატო. ხო. რატო გეძახიან? არ ვიცი. მე არ მომწონს ეგ სახელი და შეგიძლია. შეგიძლია არ დაგიძახოთ. ლუკას არ უყვარს, როდესაც უღებენ. მაგრამ მე რო უღებ, ნუ მიტანს რაღაცნაირად. სხვა გზა. ეს არის ზიტო. ზიტო. რავა? რამე ბრძნული თუ. შენ ლოგებში ხო რაღაცნაირი ტექსტებით გამოვირჩევი და არჩე ლაბოა ჩემმა მითხრა მე ძალიან პატარა ვიყავი დაჯე მაგ სიტყვის მნიშვნელობას არ ვიცოდი და რა ეგეთი რაღაცა რომ ცხოვრებაში რამე თუ არ გამოგივა და ხალხი გეტყვის რომ არ გამოგივიდაო რა იცოდეო რომ ხალხი რა მაგ მოძღვრებას მიყვები დღემდე რომ რაც გსიამოვნებს ის უნდა აკეთო და ხალხს არ უნდა მოусმინო რა მოკითხვა ირაკლი ჩარკვიანს. ესე იგი განწყობა არის სასწაული, იმიტომ რომ აი მაყურებელი ისე ვერ გზნობს რა, რომ როგორი იქნება ეს 2-2-ზე ბეთლი, მაგრამ ჩვენ შიგნით სტაფი, თანამშრომლები, არტისტები აი ამ ყველაფერს რო ხედავთ, ვიაზრებთ, გეგმავთ, აი იმდენად მაგრად ვარ დამუხტულები, იმდენად ვკაიფობ ამ საქმით ეხლა და აი ამ პროექტით, რომ არ ვიცი, ხალხმა მართლა ჰიპ-ჰოპ კულტურის რევოლუციას ვახდენთ. მთელი Flow-ს თიმი, თავის ყველა არტისტიანა და მადლობა ყველა მაყურებელს, ყველა მსმენელს. თქვენ გვაძლევთ ჩვენ აი ამის მუღამს, თქვენ ხართ ჩვენი მოტივატორები. ძალიან ველოდები ხალხის რეაქციას უკვე იმის მერე რაც ვიდეო დაიდება YouTube-ზე და ნუ ჩემ ვლოგსაც კი უყურებთ, ნახავთ. რაღაცებს ვლიცინებთ, გადაობთ, რაღაც სერიოზულ რაღაცებსაც ვლაპარაკობ. დაგვასაფორთეთ, მეც დამასაფორთეთ, გამოიწერეთ არხი, ვინც უყურებთ, იმიტომ რომ ხოლმე ათასობით ან 10,000-ობით ნახვა აქვს ჩემ YouTube ვიდეოებს, ვლოგებს ხოლმე და ხო, და ტექ პოდკასტებსაც ვაკეთებ და ტექ რევიუებსაც ვაკეთებ და ძალიან რთულია და ძალიან შრომატევადია, ასე რომ please follow, subscribe, like, comment ყველაფერი ერთად რა. აქ ყავს მალადოი. What's good? რა, მაგრა შენ? ჯიგრულა. არ გინდა სეზონში მივიღო? სეზონში არა. რატო? არა ნახე შენი. მე მოსე როგორც თქვა, ქიმია უნდა შექმნა. ხო არა, პარას ვნახავდი და ერთ ბეთლზე ვერც ჩავატარებდი სიამოვნებით, რომ სეზონში. სეზონობს. სეზონობს ხო, სეზონი. ნეტა პარა ვინ ახალგაზრდა ვარ, ასე თუ ისე, მაგრამ უფრო ახალი, ჩემზე ახალგაზრდებს. ბიჭო, ნეტა პარა ვინ იქნებოდა? პარა? კაი, ვის აირჩევდა? მოსეს ავირჩევდი. აი ხო დღეს ვინც გამოდიან ამ სასტავიდან ბანის ავირჩევდი, კამიც შეიძლება. პრინციპში ნებისმიერთან შეიძლება. მაგრამ ალბათ მე და პელე იქნებოდა კაი. კაი დუო ამ ალბომში. ჯერჯერობით სხვა არტისტები ზადნავენ რა. სეზონში მონაწილეობის. ანუ 2-2-ზე მონაწილეობის და აბა გამბედავი ბიჭი მყავს თუ არა? ბიჭო. ვნახოთ დღეს რა მოხდება. ანუ ვიდეოში თუ გამისწორდი, მე შეიძლება დავფიქრდე, მაგრამ ჯერჯერობით არა რა, ძალიან დამღლელია, ცალია. ანუ ერთი-ერთზე არა ეგეთი დამღლელია, აი ეგ ძალიან დამღლელია. აი ხო ხედავთ რამ ხელა შრომას დებენ ჩვენი ბიჭები და დააფასეთ. აი სიგიჟე იქნება რა. მეც მაგას ვიძახი, რომ მეთქი ვიდეო რო დაიდება, თქვენ რო ნახავთ და მოისმენ, ისე გაგისწორდებათ, რომ მუღამი გაგიჩნდებათ რა, უეჭველოდ. ნახოთ. როდესაც ივენთზე როცა მოდიხართ, ჩემი მეგობრები, ლიზის მეგობრები არ აქვს მნიშვნელობა. მოდით დადექით რიგში და მე შემაწუხებთ, რომ რიგო დამოგიყვანოთ. ხო, აუცილებლად. რას შეცვლიდი შენ ეხლა flow-ში? მარკეტინგულად. უფრო მეტ ვიდეოს დავდებდი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ხალხი რაც უფრო ახლოს იქნება ჩვენთან, მით უფრო გავხარდებათ და მით უფრო ისიამოვნებათ. და ჩემი აზრით ეგ აუცილებლად მაგაზე უნდა ვიმუშაოთ და ვიმუშაობ. მაგალითად როგორი ვიდეოები? გამოკითხვები, ვლოგები. მე რასაც ვიღებ? შენ ეხლა რას იღებ თუნდაც? სხვაშორის ვიკითხე, მეთქი არტური იღებს, მეთქი ლოქს, მეთქი უეჭველი გადაიღოს. მე უყურებდი ხოლმე სანამ აქ დავიწყებდი მუშაობას. ფინალი ვერ გადავიღე ბათუმში. ისევ და ისევ ვისაც გაინტერესებთ, რატო ვერ გადავიღე, არა, რატო არ გადავიღე, ვისაც გონიათ ბათუმში ვლოგი. ხო, იმიტომ რომ ფიზიკურად არ გვეცალა, ესე დამხმარი ხელი არ ყავდა. მეც მანდ ვიყავი, ოღონდ მე მანდ ვიყავი ჩარჯითიდან, flow-დან არა. ასე რომ ჩვენ ვიყავით ყველა. ბევრი ხალხი იყო თან და საშინელება იყო. ანუ დისტრიბუტორი ვიყავით. მძღოლი ვიყავი, ელექტრიკიც ვიყავი, ოპერატორი, რეჟისორი, ყველაფერი ერთად ვიყავით რა და მოგიკიდო სიგარეტზე. ოკეი. არ ვახსენებ სიგარეტს. მე ვიმედოვნებ, ხო არა, არ მოწიოთ. მოწიო კლაუს. და არ დალიოთ. ლუდის გარდა, ლუდის დალევა შეიძლება. ოღონდ 21 წლის ზევით. 21 წლის ზევით. ხო იცი რომ Flow გახდება პირველი საქართველოში ლეიბლი. და რამდენი გვაკლია? ცოტა, ძალიან ცოტა. ჩემი აზრით ის სიყვარული რომელიც Flow-ს აქვს, არის ძალიან დამსახურებული. და გვჭირდება კიდე დიდი გუნდი. კიდე უფრო მეტი სიყვარული გვჭირდება და უფრო მეტი მე. და ჩემი სტაჟირება უნდა მორჩეს და დავიწყო მუშაობა. შენ ის არ ხარ? FX ის ხო არის 3, ხო? ამას აქვს ის ფუნქცია ცხვირი რო გამისწოროს? არა. არ უკვე შვება. არა, რატომ ატყუებ? Flow ხო ასწორებ. ყველაზე მეტად. მე თქვი რამე დაასაფორდე. დიდი ხანია კამერებთან არ გამორჩენილი ვარ და მაშინ გამოიწერეთ არტურას ახი, ყველაზე მაგარი ოპერატორია ჯამატას მე. ხო, გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ მეც ამ ვლოგში ვარ. და მინდა რომ კიდევ ვიყო ვლოგებში და თუ გამოიწერთ არხს, მერე კიდე გადაიღებს ვლოგებს და მეც ვიქნები ვლოგებში. და ესე ბედნიერები ვიქნებით ყველანი. გეინ ცოტში მოდრიჩი ვარ. სათეველს თუ გვაქვს ჩარჯითიდან, flow-დან არა. ასე რომ ჩვენ ვიყავით ყველა. ბევრი ხალხი. რამდენად მოგწონთ თქვენი სოციალური მედია მენეჯერი? ძალიან. რატო? არ მაქვს სხვა არჩევანი. ანუ გონია რომ სხვა რომ მოიყვანონ, ეგ უკეთესი იქნება? არა, მგონია რომ არა რო ვთქვა, ჩამარტყავ. და მე ძალიან მიხარია რომ ეს ადრე მოდის ხოლმე, იმიტომ რომ ამის, ნუ მოსკა და შენ არა გვიანობთ ხოლმე ძირითადად და ბანის ველოდებით ხოლმე 5 საათი. ბანი 5-დან. ნუ ყველა 5 საათზე მყავით დაბარებული და ბანი მოვიდა 10 საათზე. სამსახურიდან მივდივარ. კარგად. მე ვარ დღეიდან სოციალური მედია მენეჯერი. ოღონდ არ არის. TikTok-ი არ შემიძლია უბრალოდ სხვა პლატფორმებზე ვიქნები რა. TikTok-ში ვერ შევდივარ. ჰემი თუ IMG? ო, აუ ორივე ძალიან კაია. მაგრამ როგორც პერფორმანს კუთხით ალბათ IMG. ჰემი უფრო ჩემი პირადი სიმპათიებიდან გამომდინარე. აბა next. აი რაღაცამ დამაინტერესა ძლივს, აბა რა ასე. რომელ შილაკს იკეთებ და არ ვიკეთებ ამ შილაკს. ეს არის ჩემი პერსპექტივა, როგორ ხედავ მე აი ამათ. ანუ ჩემი თვალის სიმაღლიდან აი ესე ჩანა. კაი, ეგ უფრო მაღლა არ რაკე. რას ფიქრობ თქვენ სოციალურ მედია მენეჯერზე? ჯერჯერობით კარგად მუშაობს. მე 5 საათზე რომ მებარებენ, 5 საათზე მოვდივარ. ხოლმე მოსკა არაძვირს, არა როგორ არის? მოსკა არა გვიანებს, მაგრამ ბევრს აზიანებს და ნუ ამოიღებ შენ ხმა. ანუ თქვენ არ გინდათ რომ ახალი სოცმედია მენეჯერი ყავდეთ? რა, ჩემ სულ ერთი. მე მოსე ესე თქვა რომ უკეთესი არ არისო, თორე უკეთესი რო იყოსო ეგ მინდა. ვეთანხმები მოსკა. ეგ არის ხალხი შემოდის უკვე, ივსება დარბაზი, დასებით ურტყავს, მე წავედი აქედან. იმე ძალიან ბევრი ხალხი ამოდის. იმედია, როგორც ვიძახი, სულ გადავრჩებით ამჯერადაც. აუ და ბანის ვეძებ. You don't smoke shit. You can be whatever you want, I got your folks here. სეზონში მიიღებ მონაწილეობას? მოსე თუ არ მიიღებს კი, მოსე თუ მიიღებს არა. არ მინდა რომ ჩავეკვეხო რა. არ მინდა მოსესთან ბეთლი. მით უმეტეს ფინალში. გავალთ სავარაუდოდ. თუ ვერ გავალთ მაინც არ მინდა. ანუ ორივე შედეგი მეწყინება, რომ მოვუგო ეგეც მეწყინება და რო წავაგო ვაფშე. მაგრამ თავი გინდა, იმიტომ რომ იცი რა. ანუ რო რამე კი რა, მოსე თუ გადაწყვეტს რო არ გამოდის, მე უეჭველი ხოძე ვარ. ბრძოლას ვიცავ, სულ. ეს როგორც ყოველთვის კლასიკურად ჩემი სახე მეყვანე. ოპა! აი ეს არის ოპერატორის სახეები ბეთლამდე. ჩემი პირველი ბეთლი. აა ხო, დებიუტი აქვს. დებიუტი მაქვს ბეთლის გადაღების. მაგრამ აგე 10 გზის დაზარალებული ვიყა. ხო. Okay. კიდე ახალი ბურთელი გადაიშალა? აბარა! ახლა სურპრიზად იქნება სცენიდან, მეგობრებო. არა ვარ ის, ვისაც ყველაფერი ცადა. არა მადამა გოგა გაცრო, რაცა მე მივადობ წეულების წეულება. ეს არ არის ჩემი ჩვეულება. ფულა ფულა რაგანა გამაში. რა ენერგია მაქვს დავამავში. დიდი გელოდება რაღაცათი. ენა ქართულისა და ენა ავტურისა და ხაზანი უწყვიან ეგეთები ხდება. What place? იმდენი სიმართლე მისოლ სუბტიტრი რუსთავი შეიძლება ვალაგებ რეპერს მაქიდე შიჩუ მიყურა ჩუჩუა სულიასი ამ ვიდრებს ძალიან ჩემი ინტერესი მივეცი საკითხები ხაჩუქა ყველაზე ახალი ბენგერი იცანია სამოჯანჯი და ჰაიპი ფურია ბავშვებს საკითხები უნდა უწევს სახეს ისანი გაწეული შრომა ჭირდება ამათი და სცენაზია ვიმაგამ ფულა და სუსტი სამი იცი სამჯერ პასა ორჩით. მორჩით. ორჩით, ეს არის საუკეთესო მომენტი. დემონტაჟი. იგი რომ რეები იქნა გამოყლე. ბიჭო, აი ეგ არის რომ პროსტა ერთი დიდი ბეთლი იყო და ხო. всё. ბეთლი ხო, ბეთს არ მე ჩელსი ტოტენჰემი იყო და უყურებდი. ლუკ, რა სიტყვი? მაგრამ ესმოდა რაღაცები შემოდიოდა. სასწაული იყო. ხო და ის სეზონი უდესკეს იქნება.